ქალბატონო ნათელა, მოკლედ დღეს თქვენ ჩემს გადაცემაში ხართ პირველად. მომიყევით თქვენი ახალი წელი, როგორ შეხვდით ახალ წელს? მე ვარ პირველად თქვენს გადაცემაში და მინდა ფეხბედნიერი იყოს თქვენი გადაცემისთვისაც და სრულიად საქართველოსთვის ჩემი ფეხი. მე შევხვდი ჩემს მიშვილებთან ერთად. და მინდა სრულიად საქართველოს მუსურო გამრავლება, ლამაზი ელენები, ლამაზი გიორგები, ლამაზი დავითები გამრავლდეს ჩვენი უღამაზესი ქვეყანა, რომელსაც აქვს ზღვა, მთა, ალპური ზონა, აქვს სუბტროპიკული, ტროპიკული, ცხელი, ნუ ყველაფერი აქვს ჩემს სამშობლოს. ის ძალიან ფერადოვანია და ამიტომ ყველა კუთხეს თავისი კოლორიტი აქვს. ქალბატონო ნათელა, თქვენ რას აკეთებთ? თქვენ თვითონ, აი თქვენი თითებით. ჩემი თითებით ყველაფერს, რაც შეიძლება ერთმა ქალმა გააკეთოს, ჩემი თითები ყველაფერს აკეთებს. მე ქართველი ქალი ვარ და სამზარეულო ისეთივე ჩვეულია ჩემთვის, როგორც თითოეული აქ მყოფი ქალბატონის. იმიტომ რომ არ შეიძლება ქართველმა ქალმა სუფრა, ეს ხო არის ჩვენი სადღესასწაულო რიტუალი. ეს არის განწყობილება, როგორ გაგრძელდება შენი წელი. და ამიტომ ის უნდა იყოს ხვავიანი, ბარაქიანი, გემრიელი, ლამაზად მორთული და მოკასმული. ესეთი გაპრანჭული აკეთებთ ხოლმე საჭმე? ხო, იცით რა, როდესაც რაღაცას ვაკეთებ და თან სადღესასწაულო, ხო შეიძლება უცბად ვიღაცა მოვიდეს. მოგილოსოს წინასწარ მოგილოსოს ახალი წელი, რატო არ უნდა ვიყო გაპრანჭული? მე ხო ქალი ვარ, არა მაქვს უფლება ნირიახა ვიყო, ასე მი რაღაცა ქალი მაინც ქალი უნდა იყოს. ამიტომ ეს რო შეინარჩუნო პეცი რაღაცა ხარისხი, ამიტომ სულ უნდა უარო შენ თავსაც და სხეულსაც. მე ამას უსურებ ყველა ქალს, მოუარად ქალებო თავს, როცა უნდა იყოს მოუარად თავს, როგორ და არასოდეს კიდევ ერთი რამ მინდა გთხოვოთ, როგორც არ უნდა გაგიჭირდეთ ქალებო, როგორც არ უნდა გაგიჭირდეთ. მე გოდერძი ჩოხელს დავესესხები, აი აქ თქვენში შიგნით არასოდეს არ მოკლათ თამარ დედოფალი, იმიტომ რომ ყველა ქალი არის დედოფალი თავისი სახლის, თავისი ქვეყნის, თავისი უბნის. შენ როგორ დადიხარ, ისეთია შენი ქვეყანა. ამიტომ ჩვენ უფლება არ გვაქვს არ ვიყოთ დედოფლები ტკივილშიც, წუხარებაშიც. იმიტომ რომ ჩვენ ქართველები ასეთები ვართ, აი ტრაუშიც კი როცა ვტერი ვართ, ხო ჩვენ ეს ხო თავისებური ცერემონია, იქაც ცერემონიალია, იქაც უნდა იყოს მოწესრიგებული, ღმერთმა დაიფაროს. მე მარტო ჩემს ქვეყანას გამრავლებას, მიდიერებას, ქორწილებს, ძეობას უსურებ, სრულიად საქართველოს დავლოცავ და ქართულ ემიგრაციას, ქართველებს, რომლებიც აი წლების განმავლობაში ჩემს ქვეყანას არჩენენ, მე მინდა რომ დაბრუნდეს ყველა. მე მინდა რომ ჩემს ქვეყანაში აი აქ ასე ვიზეიმოთ, ასე შევხვდეთ ვინღეროთ, ვიცეკოთ ჰარალალე ხომღერო და ჩვენი ხალხი ოდიდგანს. თუ მე მინდა ვინღეროთ, ასე შევხვდეთ, აი ასეთი ლამაზი ქალები შედათ ალბათ. დაგიბარჯოთ და იმდენად. თქვენ ბრძანდებით რუსთავის თეატრის მსახიობი, წამყვანი მსახიობი და მე მინდა ჩემმა მაყურებელმა გაგიცნოთ და მე ვარ დარწმუნებული ძალიან მოეწონება ყველას თქვენი ესე შეხვედრა ჩვენი. მადლობა, მადლობა. ფეხბედნიერი იყოს ყველა ოჯახი ჩემი. ჩემი ეკრანიდან იმათ ოჯახებში შესვლა. აუცილებლად დაგიბრუნდებით.